Deșadon Alexandre Kobayashi este gândit de advocat, romelic ițiau să Toyota sor gzaurs. Archil Gagnidzes, Vasil Maharadze, stres ochiachis aromadgenel ma iuarauda, da moitkhova kidet ochiachis sahelit, rom ikusive madgan svinci qo Toyotashi, unda daumzimdes brali soredi mukhlit, romlitats dres gadakvalifitsirdobs, rom stres daemata kidev uke arsebul mukhlebs. Tken raseli tkeni datsus kveshi mqopebtan dakavshirebt. Mogisalmebit. Ra cheheba mets mouisminet chemi kolegis Badon Miryanis ganskhadeba. Rom, igit ho, rom, casele sunt atichnes, dașili, ispirebi, romlimat, es, ce s-a zlut danașa ulicea Edina, da, se vede, da, se vede, da, acolo, rom, casele sunt atichnes, dașili, ispirebi, romlimat, stoi, eu, da, cam și ischnen. Es, sat, ma unda, me, se tișta, veci, le vedam și ta, rou, cu e, vadon, Miryanis, tu, snobili, rom, turme, sexipiri, romelice, kiko, mat, moahtines, Sunebul Shakarashvilis, Raime Formit, fizicuri, zecola. Tumca, sakis masalebiši, sushvaram eskit hulut, esetiram, iar sa tarčans, sakis masalebiši, mihaditrom, Raime Shenhevluba, kunda magata, čem da spreš ops, anshvap, ireps, romelici sexy, adamiani, kahlat, romelici ishnet, ojoda, nekamši. Akina ga omdinare, mes menišna, zalian sub tonat, mes menišna rom, šesa zlebelia, bralde bishare, hat stilos rom. Cine s-a arătat în campania, mă gândesc să ne absolut tot politizează bulie, s-a cme, am ascriat vizahi, dar și ați levele, ați zis, se habra de bishare, rom, e ha gamova, e spira și anul cuira și da, a câte zgan s-a debas, am ceaite, va ima de fșirat, ta zrevul la mica, dar e da, bral, augne, spoile, ima damians, coelas, imi cu spirul nebas, augne, bral, s-a scris samar, s-a scris, s-a smets hre, muhlit, amit, pacte, urat, muigep, sim guleb, guleb, rom, s-a zugat doi bis, carco, nacil, smiacinia, Rom, am eksma adamianma, gargoulcilat izala da. Ratkma unda, es aris im es ikneba. Rasabzvelia imis atkvelat, am eksidan romelime san ert-ert maintsan eksives ertat ar uzaladia Shakarashvilze. Faktia rom adamiani ers gardatsvili da devna mokhta am momentistvis, rats arsebuli informatsia im eksi konkretuli piris mkhridan. Zogis pridan, albat meta zogis pridan naklebat, albat es unda gaarchios soret procesma, gamozebam chenim shemdeg sasamartlo, magram tkvon ambobt rom titkos da es eksi piri, aba vin sva piri, tu ara es eksi. Me mesmis tkveni kitqvis arsi, magram ak aris mishnoroma detailu, chven razve saubrot. Me gesaubrovit aratu versiebis donedze, arame fakt sas, ese vtkva, datsvis kharis mier moqvebuli mtkitsebulebis saputsvos, romelis braldebis kharim gadmoqsa. Arsat ari kitkheba, artset ჩვენებაში. Არც ეს თუნდაც ექსპერტიზის პასუხში რომ შემხებლობა შაქარაშვილთან ქონდა ჩემდასვებს ყოფს ან იმპირებს რომლებიც ესე ვთქვათ იმყოფებოდნენ ჩემდასვებს ყოფთან ტოიოტა კამრიში. Მაგრამ აქ გასათვალისწინებელია ერთადერთი მოწმე რომელიც ბატონი ამირხანაშვილი რომელიც აბსოლუტურად ხშირ შემთხვევაში არალოგიკურ ჩვენებას აძლევს და ურთიერთ გამომრიცხავ გარემოებზე საუბრობს Am adamianis ჩვენებას ვეყდომით, ეხლა რო თურმე შაქარაშვილს გაიკიდნენ ეს პირები. Თუმცა ერთი მნიშვნელოვანი დეტალი არ ვიცი მე რატო არ ხდება ამაზე საუბარი რომ როდესაც ჩვენ უყურეთო ტოიოტა კამრი როდესაც გადაადგილდება და მიდის რამდენი პიროვნება ამაზე ხშირად საუბრობ და მინდა რომ თქვენც ამ ამაზე ყურადღება გაამახვილოთ. Რამდენი პიროვნება ხდება ტოიოტა კამრი როდესაც გადაადგილდება და შემდეგ უკვე იწყება ის მკვეთრი მოძრაობები. Სამი პიროვნება ჩანს კაცში. Ai sami პიროვნება ჩანს ძალიან დეტალურად გვაქვს ტოიოტა კამრიში სამი პიროვნება ტოიოტა კამრიში არა ტოიოტა კამრი რო გადადის სამი პიროვნება დგას სანამ ტოიოტა კამრიდან დაიწყება მოძრაობები ანუ ოთხი პიროვნება რასაც ამ შემთხვევაში ბატონი ამირხანაშვილი საუბრობს არ ჩანს ესაც გასარკვევია ძალიან სწორად აღნიშნა ქალბატონმა რომ აქ ძალიან ანუ ველი ანუ გაფართოებულია საგამოძიებო მოქმედების ძალიან გაუჭირდება საგამოძიებო ორგანო დაადგინო საგამოძიებო ორგანო რომ იქ იყო თუ არა შაქარაშვილი იმიტომ რომ ფოტოგრაფის ჩვენებით ორი ადამიანი უნდა ყოფილიყო იქ შემდეგ რამდენი რადგან ამ საკითხს შეეხეთ მოდი დავაზუსტოთ ფერად სახთან რამდენი ადამიანი გაეკიდა ან გზახო გადაკვეთეს კი ბატონო
ესენი უკან მისდევენ. Რამდენმა ადამიანმა გადაკვეთა ეს გზა ტოიოტას გზავრებიდან და აღმოჩნდა თავდაპირველად? Რამდენ ადამიანს გაიკიდა? Ეს უფრო უპრიანი იქნება. Რამდენ ადამიანს გაიკიდა? Რამდენი ადამიანი? Ხო, ამას ვიცნობთ. ტოიოტადან რამდენი გადავიდა ფერად საერთოდ? ტოიოტადან გადავიდა 3 ადამიანი დაახლოებით, მე როგორც მაქვს ინფორმაცია, ოღონდ ეს ადამიანები, ესე ვთქვა, ტრაპი ნაბიჯით გადაადგილდნენ 3 პიროვნების მიმართულებით და არა 4-ის, როგორც ამ შემთხვევაში ამირხანაშვილი გადაკვეთეს. გადაკვეთეს, დიახ. Და მივიდნენ იქ. მივიდნენ იქ. სამი რჩება აქეთ მხარეს, ხო ასეა? ექვსნი ხო იყვნენ მანქანაში? სამი რჩება აქეთ მხარეს. სამი რჩება აქეთ. ჩვენ როდესაც ვისაუბრეთ, აი როდესაც მე თქვენთან ინტერვიუ ქონდა, თქვენ თქვით რომ ვისაც იცავთ ახლა გაგნიძესა და მახარაძეს, ისინი მანქანიდან გადასულები არიან, ხო ასეა? გაგნიძე ხომ გადავიდა მანქანიდან, მაგრამ ფერადი სახლისკენ არ წავიდა. უყურეთ თვითონ აი ამ 6-ის ჩვენებების მიხედვით. გაგნიძე ამ შემთხვევაში და თუნდაც ბატონი მახარაძე რომელს თქვენ საუბრობთ, ეს ადამიანები შორს არ წასულან, მაგრამ მანქანაში არ ამას აქვს ჩემი აზრით არსებითი მნიშვნელობა. მაგას შენ საფუძვლი შორს რატო არ აქვს? იმიტომ რომ ეს ადამიანები თუნდაც ტოიოტა კამრის რომელს ისხდნენ, ძალიან ცოტა დრო ქონდათ ამ ადამიანებს, რომ ვინმეზე რაიმე ფორმით ზეწოლა განეხორციელა და ერთი აი ესა ვახო თქვენ თავად იყავით ხო იმ შესაძლო დანაშაულის ადგილს? რამდენი დრო დაგჭირდა ჯერ მარტოული ჩავსული ხავით? ხო და ჩასვლაზე არ მივდივარ, ახლა სხვა რამეს გეკითხებით. ნახეთ რას გეკითხებით. თქვენი დაცვის ქვეშ ყოფი გადავიდა მანქანიდან, მაგრამ ფერადი სახლისკენ არ გაკიდებია. სადღაც ხიძია, ხო, იმ საფეხმავლო ხიძზე მოძრაობს. შუაში სადღაც. ხო, დაახლოებით. დაახლოებით იქ. კი ბატონო. რატომ არ ქონდა მას შესაძლებლობა თეორიულად, რომ ხიდის მეორე მხრიდან ჩასულიყო? შაქარაშვილი სწრაფად დარბოდა და ძალიან რთული იყო დაწეოდნენ, იმიტომ რომ ის წინ იყო. თუ ვინმე მას წინიდან არ დახვდა მეორე მხრიდან, შეიძლება ვერც დაეჭირათ. მე ახლა იმ ვერსიაზე კი არ მივდივარ, სულ სხვა ვერსიაზე მივდივარ. იქ შესაძლოა საერთოდ არ ჩასულა ის იმ ხევში, არამედ ხიდს ქვედაში მოსაბრუნებელ ხიდს ურტყამს წრეს და ცდილობს რომ ისევ გზაზე ამოვიდეს და თუ კი წინიდან დახვდა ვინმე. ამ ვერსიას რატომ გამორიცხავთ? იმიტომ რომ რამდენიმე წუთის განმავლობაში თქვენი დაცვის ქვეშ ყოფი გადმოსულია მანქანიდან. კადრებში არ ჩანს, არც ფერად სახთანა, სადღაც ხიდის ტერიტორიაზე მოძრაობს და სად იყო ამ რამდენიმე წუთის განმავლობაში? მე არ მინდა რომ საზოგადოება მესე გაიგოს, არ ჩანს. ჩანს იქ რამოდენიმე პირი, მაგრამ ვინ არის ეს ჯერჯერობით დადგენილი არ არის. ჩანს რომ შეხდებია, მაგრამ არის პერიოდი სადაც არ ვიცით სად არის. თქვენ ამბობთ რომ სადღაც ხიდის შუაშია, მაგრამ რატომ გამორიცხავთ რომ ბოლოშია და მეორე მხრიდან დახვდა? ყოფთ სიტუაციებს უყურეთ, რატო ბატონი ამირხანაშვილი საუბრობს, რომ ეს ადამიანები 3 წუთის განმავლობაში ჩვენ გვეძებდნენო და 3 წუთი დაახლოებით 3 წუთი იქნებოდაო და ამას ბატონი ახლედიანი საუბრობს 3 წუთის განმავლობაში. ახლედიანი პირველ ჩვენებაში ამბობს რომ 10 წუთის განმავლობაში. აი ბატონი, შემდეგ მეორე ჩვენებაში არის 3 წუთი. აქედან გამომდინარე ეს ასე ნიშნავს, იცით, ეს ნიშნავს იმას რომ დიდი ხნის განმავლობაში დევნა, თუნდაც როგორ თქვენ დევნას ეძახით ამ ტერმინს ხშირად ხმარობთ, დევნა ფიზიკურად ვერ განხორციელდებოდა იმ რელიეფში. ხმაურიესო და ახლედიანს. ხმაური შეიძლება არამხოლოდ დევნამ გამოიწვიოს, არამედ რაღაც შემთხვევამ, რაც შეიძლებოდა იქ თეორიულად მომხდარიყო და შესაძლოა ახლედიან სწორედ ეს ხმები ესმოდა. სირბილის ხმაზე არ არის იქ ლაპარაკი მხოლოდ. მე კიდევ ერთხელ გამეორდები, რომ ვერსიების დონეზე თქვენ გაქვთ უფლება რომ კითხვები დასვათ, მაგრამ მე მაქვს უფლება რომ ვისაუბრო იმ ფაქტობრივი გარემოების საფუძველზე, რაც არის საქმეში. ეს დაზიანებები. ესეთი ვერსია, როგორც თქვენ ამითარებს, არ ამითარებს, ასე ბრალდების ხარე. არა, მე შესაბამისად შეკითხვას ვსვამ, სად იყო თქვენი დაცვის ქვეშ ყოფი რამდენიმე წუთის მანქანასთან? არ ჩანს ბატონო. არა, უყურეთ, მაშინ თუ თქვენ უყურეთ მეკითხებით მანქანასთან არ ჩანს, მაშინ მეგეუბნებით რომ თქვენ მითხარით კიდეც რომ სადღაც შუაში ხიძეაო. 4 პირიც არ ჩანს, მაგლობიკით. მაშინ ვის გაეკი? თქვენ ხომ მეუბნებით რომ არ გადასულა ფერად სახთან თქვენი დაცვის ქვეშ ყოფი თავდაპირველად? თავდაპირველად კი ბატონო. ხო და მე გეკითხებით რომ რატომ გამორიცხავთ საერთოდ იმას, რომ არ გადასულა იქით თავდაპირველად, არამედ მეორე მხრიდან დახვდა შაქარაშვილის? მე არც არაფერს არ გამორიცხავ, ასაბეს ვადასტურებს მაგ კუთხით, როდესაც თქვენ ვერსიების დონეზე საუბრობთ. იმიტომ რომ როგორც მაგ ვერსიას აქვს არსებობის უფლება, ისე ჩემს ვერსიასაც აქვს არსებობის უფლება. ვერსია რა არის ზუსტად? კიდევ ერთხელ უთხარით აუდიტორიას. აუდიტორიას მე შემიძლია ვისაუბრო მხოლოდ იმ ფაქტებზე, რა ფაქტებიც არის. კი ბატონო, და რა არის თქვენი ვერსია? მე მადმილი ვარ, ესე იგი ჩემი ესე ვთქვათ, ფაქტობრივი გარემოები, რაც მასზე საფუძველს რომ ვიფიქრო, აქ არის რომ არანაირი შემხებლობა ჩვენ დაცვის ოფისის მიმართ, რომ რაიმე ფორმით მან მიიღო დევნაში მონაწილეობა, მან მიიღო მკვლელობაში მონაწილეობა, ხო? ანუ ფაქტიურად დღეს დასარალებულ შეხი ამას ეთქოს. ესეთი რამე არ დასტურდება პრინციპულებით.
და ვერ დადასტურდება. Მე დარწმუნებული ვარ, ერთადერთი თეორიული შანსია დადასტურდეს ბიოლოგიური ექსპერტიზის, ნუ ტრანსლოგიოსაც თუ დაუშვებთ კი ბატონო. ბიოლოგიური ექსპერტი თუ გვეტყვის, რომ კი ბატონო შემხებლობა იყო, მაშინ უკვე აქ ყველაფერი ნათელია და უკვე სხვა სამართლებრივი სიტუაციაში.